27 დეკემბერს ბოლო ბიზნეს კურიერიდან დღემდე ლარი ისევ დამკვეთრად დაეცა და კიდევ ეცემა, არა და საახალწლოდ მთავრობამ ლარის დრამატული რყევა ამოწურულად გამოაცხადა, ხოლო მთავარი მიზეზიც რუ ექსპერტთა მიერ შექმნილი პანიკა ამოწურულად. ითქვა მეორე მიზეზიც დოლარის გლობალური გამყარება, თუმცა სხვა ვალუტები დღემდე სულ 4%-ით დაეცა დოლართან, ლარი კი მთელი 10%-ით. და ამის ახსნას სხვა მიზეზი ჭირდება, რომელსაც ახლავე მოგახსენებთ, თუმცა მანამდე დაუბრუნდეთ 2014 დეკემბერს, როდესაც და ეს ჩვენს ვირტუალურ გრაფიკზეც კარგად ჩანს, ლარმა მართლაც შეინარჩუნა უძრაობა ერთი კვირის განმავლობაში. კერძოდ 23-დან 30 დეკემბრამდე და ამ პერიოდში 1.86-ის ნიშნულზე შეჩერდა. თუმცა თუკი ვარდნის მიზეზი მართლაც ხელოვნური პანიკა იყო, რომელიც აღმოიფხრა, როგორც მთავრობამ განაცხადა, მაშინ შემდეგ ამ რუც ქვემოცვლა უნდა დაეწყო, სანაცვლოდ კი ხედავთ ისევ ზევით დაიძრა. აი ხა გამოჩნდება ეს გრაფიკზე. დიახ, აი ხედავთ. თავიდან შედარებით მოგზალებულად იანვრის პირველ დღეებში, შემდეგ კი საკმაოდ სწრაფად. დოლარის ოფიციალური კურსი დღეს ლარი და 93 თეთრია, რაც ნოემბერთან შედარებით, როცა მერყეობა დაიწყო, 10%-იან ვარდნას გულისხმობს. რატომ არ ემთხვევა ლარის ქცევა მთავრობის განცხადებებს, ექსპერტთა ნაწილი ამას მთავრობის საეჭვო მოქმედებას უკავშირებს, რაც ფულის მასის სტატისტიკაზეც აისახა. M2, ანუ მიმოქცევაში არსებული ნაღდი ფული, და შეგვიძლია ახლა ვნახოთ გრაფიკულად, თუ კი 1 დეკემბრისთვის 5 მილიარდ 575 მილიონი იყო, დეკემბრის ბოლო ორ დღეში თითქმის 350 მილიონი ლარით გაიზარდა. ანუ ბაზარზე ერთბაშად გაჩნდა საეჭოდ დიდი ფულის ოდენობა, რომელიც შემდეგ ასევე სწრაფად გაიწოვა და M2 დღეს, როგორც ხედავთ, 5 მილიარდ 617 მილიონი ლარია. რომან გოცირიძე, ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტი, მიიჩნევს, რომ ლარის დღევანდელი ვარდნა სწორედ ამას უკავშირდება და ეს უცბად არ დასრულდება. მომენტალურად მოხდა ფულის მასის ზრდა შარშან დეკემბერში დაახლოებით 400 მილიონით, ანუ ფულის მასა გაიზარდა M2 ერთ კვირაში იმ მოცულობით, რამდენითაც იზრდებოდა იგი მთელ წლის განმავლობაში. ბუნებრივია მან მოახდინა ზეწოლა საავადმყოფო ბაზარზე, რომელმაც შემდეგ გავლენა მოახდინა ლარის კურსზე. მხოლოდ ბოლო 4 დღეში 400 მილიონი ლარი გადაერიცხა საბაჟეტო ორგანიზაციებს. ბუნებრივია ესენი ამას ვერ დახარჯავდნენ იმ 4 დღეში, ხარჯვა იწყება ფაქტობრივად წელს. ასევე ბუნებრივია რომ დაიწყება 2015 წლის ბიუჯეტის აუცილებელი ხარჯების გაწევა. საბიჯეტო ხარჯვის გავლენას ლარის ბოლო ვარდნაზე, რასაც გოცირიძე და სხვა ექსპერტები საუბრობენ, ფინანსთა მინისტრი უარყოფს, თუმცა არ ხსნის, მაშინ რაღაცონ ეცემა ისევ ლარი, ჩანს ახალი მიზეზი ჯერჯერობით არ არის მოფიქრებული. რამდენ ხანს ან სადამდე შეიძლება გაგრძელდეს, აი ეს არის კითხვა, რაც ლართან დაკავშირებით უპირველეს ყოვლისა ჩდება ხოლმე. და ცხადია, რომ თუ თავიდან და გვახსოვს ეს, რომ გამოცხადა, რომ ექსპერტები იყვნენ, ვითომ ექსპერტები ამის გამოწვევი მიზეზი, მაშინ ახლა რაღაც სხვა აქვს მოსაფიქრებელი მთავრობას, კერძოდ რა, რაღაც ისეთი, რაც იქნება რეალისტური, იმიტომ რომ თვითონაც არ შექმნას დამატებითი პანიკა ბაზარზე, იმიტომ რომ შესაძლოა გაურკვეველ მიზეზს ასახელებ, რომელიც არ ემთხვევა რეალობას და შემდეგ მოვლენათა განვითარება არ პასუხობს იმ დასახელებულ მიზეზს, ცხადია, რომ სწორედ ეს ხდება შემდეგ პანიკის საფუძველი. ამით უმეტეს გვახსოვს თქვა ეს შეფასებები, რომ შევეგულოთ ახალ რეალურს, რომ თქვა ლარი 2-დან 0-ის ნიშნულის მიდამოებში იქნება და თქვა ეს ახალი რეალობა ეკონომიკურ სიბტყეზე და ნუ ცხადია ეს ყველაფერი ადრე თუ გვიან ქმნის იმ მოლოდინს, რისი განვითარებაც კი, მე მახსოვს ამას მნიშვნელოვანი კრიტიკა მოყვა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ფინანსთა მინისტრმა გამორიცხა მაშინვე, რომ ლარი საწყის კურსს მნიშვნელს აღარ დაუბრუნდებოდა. ნინო ევგენიძე, ეკონომიკური პოლიტიკის ცენტრის ხელმძღვანელი, საუბრობს ახლა ამ თემაზე. მოგესალმებით, ნინო. და პირველ რიგში კითხავთ, მოდი მიზეზებზე დავიწყოთ საუბარი, რის გამოც მთავრობის, თქვა, წმუნების მიუხედავად, რომ ეს აღმოიფხრა, ეს მნიშვნელოვანი მერყეობები ლარის კურსის, ჩვენ ხედავთ, რომ ისევ
გაგრძელდა. Და არც თუ ნაკლები ტემპით, როდესაც ამან გამოიწვია ერთგვარი აჟიოტაჟი. Რას უკავშირებთ თქვენ, აი რომან გოცირიძეს ვთქვათ, ვერსია მოისმინეთ, რომ ეს უკავშირდებოდა იმას, რომ დაარღვია მთავრობამ პირობა, რომელიც ეროვნულ ბანკს მისცა და დეკემბრის ბოლო 2-3 დღეში მნიშვნელოვანი თანხების გადარიცხვა და შემდეგ ხარჯვა მოახდინა. ეს არის თუ არა მიზეზი თქვენი აზრით, თუ კიდევ სხვა მიზეზებსაც ხედავთ? მოგესალმებით, აკაკი. მე დავეთანხმებოდი ბატონ რომანს, რომ მისი, ესე ვთქვათ, მოსაზრებაც ერთ-ერთი განმაპირობებელი ფაქტორი გახდათ. ლარის კურსის ამ ხელახალი, ასე ვთქვათ, რყევის განმაპირობებელი ფაქტორები, რა თქმა უნდა, საგარეო ფაქტორები და საშინაო ფაქტორებიც გახლავთ. საგარეო ფაქტორებთან გამოვყოფ ექსპორტ-იმპორტის ძალიან ესეთი 2005 წლის შემდგომ ესეთი დისბალანსი ნამდვილად არ მქონია, 5 მილიარდი უკვე ეს ის ნიშნულია, რომელზეც მართლაც ღირს, რომ რაღაცა სერიოზულად დაფიქსებს მთავრობა და რაღაცა. ანუ თქვენ საუბრობთ აი დოლარის წყაროებზე, ხო? და ექსპორტი ნიშნულად დაეცა, ჩვენ ხედავთ, რომ ტურისტთა ზრდის მაჩვენებელი ძალიან შემცირებულია, ასე რაც ესე ვთქვათ, ამ უწყობს ამის დაბალანსებას ხელს, ეს ფაქტორები შესუსტებული გახლავთ. მათ შორის ტურისტთან მიმართებაში მოგეხსენებათ ამ გამკაცრებული სავიზო პირობების გამო მთელი რიგი ავიარეისები სხვადასხვა მიმართულებით ფაქტიურად გაუქმდა კიდევაც და ის სავიზო, ასე ვთქვათ, პოლიტიკა, რასაც ქვეყანა აწარმოებს, ნამდვილად არ უწყობს ხელს უცხოური ინვესტიციების შემო დინებას ქვეყანაში. ანუ ფაქტურად ისეთ სიტუაციაა, რომ ძალიან უნდა უნდოდეს ტურისტ აქ ჩამოსვლა და მოინდომოს, რომ დიახ, ეს ხელსაყრელი პირობები უნდა იყოს ყველა მხრივ შექმნილი. გამოვყოფდი კიდევ იმას, რომ შემცირებული არის ფულადი გზავნილები, ფაქტიურად არის კატასტროფულად შემცირებული უკრაინიდან, რუსეთიდან და დეკემბრის ბოლო თვეში უკვე დაიწყო შემცირება ევროპული ქვეყნებიდანაც, განსაკუთრებით საბერძნეთიდან და მოგეხსენებათ, ეს ის ქვეყნები არის, რომელიც, ასე ვთქვათ, საიდანაც ყველაზე დიდი ფულადი გზავნილების მასა. ფულადი გზავნილებზე როცა ვსაუბრობთ, ეროვნული ბანკის სტატისტიკით, თუ კი მთლიანად 12 თვის განმავლობაში ავიღებთ, პირიქით გაზრდილიც კი არ არის. ანუ ჯამურად მართალია ამ ქვეყნებიდან შემცირება არის და მაგალითად რუსეთიდან 94 მილიონი, მაგრამ ჯამში გაზრდილია. ვთქვათ, აი რა არის კიდევ სხვა? ის ფულადი მოცულობა შეიძლება გაზრდილი იყოს, მაგრამ წყიდვალ უნარიანობა იმ თანხებისა, რაც გადმორიცხულია, საკმაოდ შემცირებული არის და ამიტომ ეს ვერ ახდენს ვერანაირ გავლენას. ამასთანავე აღსანიშნავია ისიც, რომ ძირითადად ჩვენი მიმდინარეობდა საუბარი, რომ ექსპორტი იზრდებოდა, მაგრამ ისეთ ქვეყნებში ხდებოდა ამ ექსპორტის, ასე ვთქვათ, ზრდა და განსაკუთრებით რუსეთის მიმართულებით, რომელსაც ეფექტი, ანუ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ სიტუაციის გამოჯობესებაზე ნაკლებად ჰქონდა იქ არსებული წილი. მთლიან ექსპორტში იყო საკმაოდ მოგრძალებული საბოლოო. იგივე რუსულ ბაზარში სუბიექტური და ობიექტური მიზეზების გამო ძალიან არის კობაზრეთი თქობა, პოლიტიკური ასევე ეკონომიკური რისკების გამო. ერთი კითხვა მექნება, თქვათ, ჩვენ გუშინ მოვისმინეთ ფინანსთა სამინისტროს წარმომადგენლების მხრიდან განცხადება, რომ არ ყოფილა დეფიციტური ხარჯვა, თუმცა თქვათ განსხვავებული მოსაზრება გაქვთ თქვენ ექსპერტებს, აი თქვათ, სად ხედავთ, რომ მაინც რაღაც სახელმწიფო და ამ შემთხვევაში ფინანსთა სამინისტროს მიერ ხარჯების? ისრა, მამის თაობაზე თვითონ ფინანსთა სამინისტრო აკეთებდა განცხადებებს დეკემბრის ბოლოს და ისინი აღნიშნავდნენ კიდევაც, რომ ბიუჯეტი შესრულდებოდა და ეს ბიუჯეტი ნამდვილად, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად არის დახარჯული დეკემბრის მონაცემებით. მე ვფიქრობ, რომ ძირითადად მაშინ როცა დასახარჯი იყო, თქვათ, ნოემბრის მონაცემებით, ანუ დასახარჯი რჩებოდა რაღაც თანხები. დიახ, სადღაც მილიარდამდე რჩებოდა დასახარჯი, ამიტომ მთავრობამ ძალიან მნიშვნელოვანი ხარჯები გაწია და მე ვფიქრობ, ეს იყო უფრო მეტად ავანსად გაცემული თანხები, რომლის ხარჯვაც უკვე იანვრიდან დაიწყო, ასე ვთქვათ, დაიწყო ამ საქმეების განხორციელება და ეს იყო აგრეთვე იმ საქმეების, იმ, ასე ვთქვათ, პროექტებისთვის დაგეგმილი თანხები, რომელიც, ასე ვთქვათ, დეკემბრი გადმოვიდა ახალი წლის ეს ვალდებულებები, ამ მათი შესრულება ახალ წელს. ნინო, თუ ხარჯვა იწყება დღეს ამ თანხების და ისინი მხოლოდ ავანსები იყო, ნიშნავს თუ არა თქვათ, რომ ეს იქნება კიდევ დაწოლა თქვათ ლარის კურსი? რა თქმა უნდა. ისრა, დაწოლა სავარაუდოდ იქნება, მაგრამ მთავრობას ფიქრობ, რომ ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი ნაბიჯები უნდა განახორციელოს და აქ ჩვენ კი არ უნდა საუბრობდეთ, უფრო მეც მთავრობა უნდა საუბრობდეს იმის თაობაზე, თუ რა ნაბიჯები აქვს მას დაგეგმილი იმისთვის, რომ ეს პრობლემები აღმოჩნდა.
ცნობიერებს, რომ ეს არის პრობლემა და ჩვენ აი მთავრობის მხრიდან გვესმის სულ რაღაც გადამისამართება მეორად ფაქტორებს, რომელიც კი არის, კი რეალურია, მაგრამ ისინი მაინც მეორადი ფაქტორებია. დიახ, ეს რეალური ფაქტორები გახლავთ, ობიექტური ფაქტორებიც გახლავთ, მაგრამ მთავრობას უნდა გქონდეს აქედან გამოსვლის, ასე ვთქვათ, გეგმები და ნაბიჯები დასახული წინააღმდეგ შემთხვევაში იმ ესე ვთქვათ სავიზო პოლიტიკით, იმ უცხოელებისთვის მიწის გადაცემის პოლიტიკით, რაც დღეისათვის ქვეყანაში არსებობს და ზოგადად იმ არასტაბილური, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო თუ გნებავთ საინვესტიციო გარემო პირობებით, ძალიან ძნელი იქნება იმ უარყოფითი, ასე ვთქვათ, ფაქტორების დაბალანსება, რომლებიც საგარეო, რა თქმა უნდა, ფაქტორებიდან მომდინარეობს. ყველა ეს ფაქტორი, ასე თქვენ ჩამოთვალეთ, ექსპორტის შემცირება, ტურისტული, ვთქვათ, სფეროში გაჩენილი ბარიერები საკანონმდებლო თუ კიდევ სხვა რამ, არ არის, თუნდაც დღესვე რომ დაიწყოს მათი გადაჭრაზე ზრუნვა მთავრობამ, არ არის მოკლევადიანი პერსპექტივის თემა, ხო? ფიქრობთ თუ არა, რომ შესაბამისად ის პროცესები, რასაც ახლა ხედავთ ლართან მიმართებით თუ სხვა მიმართულებით, ეს არ არის მოკლევადიანი, მოკლევადაში აღმოფხვრადი პრობლემები, თემა? ისა მე ვფიქრობ, რომ მთავრობა თუ დღესვე დაიწყებს ამ თემაზე, ასე ვთქვათ, ნაბიჯების გადადგმას, უკეთესი იქნება ჩვენი მოსახლეობისთვის და ვფიქრობთ, რომ ამ თემაზე დისკუსიის დაწყება და შესაბამის, ასე ვთქვათ, სფეროს გნებავთ ექსპერტებთან, თუ გნებავთ დაინტერესებულ პროფესიონალებთან ამაზე საუბარი და განხილვა, თუ როგორ უნდა დავძლიოთ ყველამ ერთად ეს, ასე ვთქვათ, წინარე კრიზისული სიტუაცია, ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა ამ პროცესისთვის და ხალხისთვის ინფორმაციის მიუწოდება, თუ რას აკეთებს მთავრობა ამ ფაქტორების, ამ უარყოფითი ფაქტორების გასანეიტრალებლად. თქვენ თავს არიდებთ ამ რაღაც კონკრეტულ ციფრების თქმას, მაგრამ ოპტიმიستური პროგნოზითაც ეს იანვარში, თებერვალში ალბათ მოუსწრება. ნუ ყველაზე ოპტიმიستური პროგნოზით ალბათ სადღაც მარტის შემდგომ შეიძლება დასტაბილდეს ეს. და ეს უნდა გაითვალისწინოს მომხმარებელმა და ეხ მომხმარებელზე გადავიდეთ, იმიტომ შედეგებზე ვისაუბროთ, იმისა თუ რასაც ეხლა ჩვენ საუბრობთ ციფრებით, ეს შედეგია ერთი, რომ მომხმარებელს, რომელიც უმეტეს წილს დოლარშია კრედიტი აღებული, მისი გასტუმრება გაუჭირდა და მეორე საკითხია, რომ ეს დაწოლას მოახდენს ფასებზე, რომელსაც ჯერ თქვათ ისე თვალსაჩინოდ ვერ ვხედავთ. რა აკავებს თქვენი აზრით აი ამ ფაქტორს, რომ დაიწყოს ფასების მასობრივი ზრდა და როდის შეიძლება, რომ აი ეს იყოს გარდატეხის წერტილი, როდესაც აი ეს უკვე ფასებზეც აისახება დრამატულად? ის და ფასებზე ეს ზეგავლენას ყოველ შემთხვევაში მოკლევადიან პერიოდში არ იქონიებს, იმიტომ რომ სოფლიო ბაზარზე ნავთობის ფასის, ასე ვთქვათ, კლებისა და ასევე მარცვლეულზე ფასის კლების გამო ეს მდგომარეობა საქართველოში არსებულ ფას წარმოქმნაზე არ იმოქმედებს, ბალანსდება და ამიტომ ფიქრობთ, რომ მოკლევადიან პერსპექტივაში ეს ფასების, ასე ვთქვათ, მატებაზე არ იქონიებს ზეგავლენას და ამიტომ მოკლევადაში ძირითადად მათი პრობლემა იქნება, ვისაც ცესკები აქვს დოლარებში აღებული უმეტესწილად, რა თქმა უნდა. უმეტესწილად, დიახ, და ფასებზე მე ვფიქრობ, რომ მოკლევადიან პერსპექტივაში ყოველ შემთხვევაში დიდი იმედი მაქვს, რომ მთავრობა რაღაც გზებს გამონახავს იმისთვის და დაიწყებს ამაზე საუბარს, თუ როგორ დაძლიოს ეს კრიზისი. ფიქრობ თუ არა, რომ შედეგებზე როდესაც საუბრობთ, ის ერთი შედეგი შეიძლება იყოს ამ არასწორი პოლიტიკის, ახარჯვის, ბიუჯეტის და შესაბამისად ლარის კურსზე დაწოლის, ის რომ ნოემბერში მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა იყო უარყოფითი დინამიკის. ისა ზოგადად ფისკალური, ესე ვთქვათ, მენეჯმენტი ჩვენი ხელისუფლების ერთ-ერთი სუსტი წერტილი გახლავთ და მე ვფიქრობ, რომ იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში, დიდი იმედი მაქვს, რომ 2015 წელს მაინც აღარ გამოიმეორებენ იმ პრობლემებს, რომელსაც ადგილი 2013-14 წლებში ჰქონდათ და მოინდობენ მაინც, რომ კვარტალური ბიუჯეტის ხარჯვა იყოს დაბალანსებული. თუმცა პირველ კვარტალში ეს რთული იქნება, იმიტომ რომ გადმოყოლილია ეს ნაშთები, ხო, დასახარჯი. დიახ, ეს ეფექტი ვფიქრობ, რომ პირველ კვარტალში ში სავარაუდოდ გაგრძელდება. ამიტომ კარგი იქნება, თუ წლის განმავლობაში შეეცდებიან ამის დაბალანსებას და დაბალანსებულად ხარჯვას და კიდევ არ დაიტოვებენ, იმიტომ რომ ჩვენ მე არაერთხელ ყოფილვარ თქვენს გადაცემაში და ამის თაობაზე ყოველ კვარტალურად საუბრობდით მთელი გასული 2 წლის განმავლობაში, რომ ხარჯვა უნდა ყოფილიყო დაბალანსებული და ეს იყო ერთ-ერთი უმთავრესი და ერთ-ერთი განმაპირობებელი ფაქტორიც კი იმისა, რომ ყველაზე მეტად რომელი თქვა როლი არ იყო ხოლმე დაბალანსებული, ეს იყო შემოსავლები თუ ხარჯები თუ ხარჯვასთან დაკავშირებული იყო პრობლემები, მოგეხსენებათ, ანუ
მის მენეჯმენტის გამო ვერ ხორციელდებოდა პროექტების, ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება დროულად და ასევე ვერ ხდებოდა საერთაშორისო ორგანიზაციებთან პროგრამების პროექტების დაკონტრაქტება და თანხების დროულად ჩამორიცხვა იმისთვის, რომ ამა თუ იმ მიმართულებით პროექტები განხორციელებოდა. ჩვენ ვიცით, რომ თქვათ ინფრასტრუქტურის სამინისტრო მუშაობს იმაზე, რომ თქვათ უფრო მოქნილი გახადოს თქვათ ტენდერები და შემდგომი მისი ხარჯი თქვათ მას მონიტორინგის სისტემა შეიმუშაოს. თქვენ თქვათ თავარი ჩევა რა იქნებოდა თქვათ და რამდენად სწორია ეს მიმართულება, რომ თქვათ ინფრასტენდერების გამოცხადებაშივე თქვათ განისაზღვროს რა და როგორ შესრულდება ეს სამუშაოები და თქვათ თავიდანვე თამაშის წესები ცნობილია. ეს ტენდერების სისტემა მე ვფიქრობ, რომ საქართველოში ყოველ შემთხვევაში ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებს შორის ერთ-ერთი გამარტივებული და ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი იყო ელექტრონული შესყიდვების შემოღება ჩვენს ქვეყანაში. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მთავრობამ რა თქმა უნდა ამის დახვეწისკენ უნდა გადადგას მნიშვნელოვანი ნაბიჯები და ასევე იზრუნოს იმაზე, რომ ხარისხი და ფასი იყოს, ასე ვთქვათ, შესაბამისობაში. და ასევე ალბათ დინამიკა, ვთქვათ, შესრულების სამშობლოში. დინამიკა, რა თქმა უნდა, და უნდა იყოს ის პირობები ჩადებული და ასე ვთქვათ, კარგად გააზრებული შემსრულებელი კომპანიების მიმართ მიერ, რომლებიც ახორციელებენ ამა თუ იმ სამუშაოს. თუმცა კაპიტან ნინომ სწორად აღნიშნა, რომ მის მენეჯმენტი არის მთავარი პრობლემა და არა ის რა წერია ფურცელზე, ხო? ანუ როგორ სრულდება ის ელექტრონული სისტემა, რაც თქვენ ბრძანეთ, იყოს პროგრესული და საკმაოდ მისაღები, მენეჯმენტი თუ ვერ განხორციელდა, მივიღებთ იმას, რაც მივიღებთ. მე არ მგონია, რომ მთავრობა ვერ ხედავდეს ამ პრობლემას, რომელიც ამ ბიუჯეტის არათანაბარ ზომიერ ხარჯოს უკავშირდება, მაგრამ მისი აღმოფხვრა ეს მარტივი არ არის. საჭიროებს საკადრო ცვლილებებს. ეს მარტივად რო ვთქვათ, და ასე მარტივი არ არის. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა.